ფოთელები ეზოებში ავტოფარეხის დემონტაჟის პროცესს პროტესტით ხვდებიან. მოსახლეობის მტკიცებით მოხდა დაკანონებული ავტოფარეხების დემონტაჟი. ბევრმა კი ისინი ზეწოლის შედეგად აიღო. ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ფაქტს უარყოფენ და კომენტარზე უარს აცხადებენ. უფლებათა დამცველები კი მოქალაქეებს საკუთარი უფლებების დაცვისათვის ბრძოლას ურჩევენ. თეაფსარიძე ფოთიდან. ფოთში ახალი ხელისუფლების მოსვლისთანავე ქალაქის მთელ ტერიტორიაზე ავტოფარეხების დემონტაჟი მიმდინარეობს. მოსახლეობის ნაწილი ამ პროცესის დაწყებას უარყოფითად შეხვდა. მათ მიაჩნიათ, რომ ამით მათი უფლებები ირღვევა. ფოთში არიან ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ამბობენ, რომ მშენებლობის ნებართვა და ყველა საჭირო დოკუმენტაცია წესრიგში აქვთ. ნებადართულია და დაკანონებულია საჯარო რეესტრის მიერ და მე ვფიქრობ კი არის ასე, რომ საჯარო რეესტრი არის სახელმწიფო ორგანო, რომელიც აკანონებს ნებისმიერ ქონებას და საკუთრებას. და ახლა მიმდინარეობს ამ საკუთრების ხელყოფა. ალბათ ყველას კარგად მოეხსენება რა ამბავია ქალაქში და რა ხდება. მოდიან ადამიანები, რომლებიც არ ვიცით ვინ არის და არ აქვთ არანაირი დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია ამისი დანგრევა. მე იმათაც ვუთხარი, ვინც მოვიდა, რომ მე ვიბრძოლებ ბოლომდე, რომ ეს ჩემი საკუთრება არ იყოს ხელყოფილი და ადამიანის უფლება ამით არ შეილახოს და არ დაირღვეს. ყველაფერი მაქვს, რაც კი საჭიროება მაგას, რატომ უნდა დამინგრევენ? თუ დამინგრევენ, გადამიხადონ. ახლა ჩვენ მთავრობას რომ უნდა ერთი ხელის მოსვით ყველაფრის განადგურება და მოსახლეობას არაფერი, ასე არა. აი თუ და უშუალოდ არის ისეთი დიდი თანხა ფოთში, ჯერ არაფერი არ გაკეთებულად არავინ არ ხედავს, ეგრე პარკი გაალამაზონ და გამშვენიერონ, გაპარტახებული რო აგერ სანაპირო გამშვენიერონ, შეშები დატვირთული მანქნები რო დგას, გადაბურგნენ, დაამწვრიენ, დაამსხურიენ და დატოვენ ყველაფერი ასე განიაებული და თქვენს ხედავთ რა მდგომარეობაა ეზოში. გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი 2008 წლის ნებისკვირაში და გამოაცხადა, ვისაც არ აქვს დაკანონებული, დაიკანონეთ. მე წავედი და დავიკანონე ის. ხო და ჩემი ის არა ქვია, მათ უგულებელ ყოს არ ვარგავ ეს საბუთები მე მეუბნებიან ისინი. და თამდა რა მეტი მე რა მე არ ვეთანხმები დანგრევას. იმიტომ რომ ეს ჩვენი გარაჟები არანაირ ხელს არ უშლის ქალაქის კეთილმოწყობას, ქალაქის განვითარებას და რა ის ქალაქის აღორძინებას. რამე თუ ქალაქში ძალიან ბევრი ადგილებია ისეთი, რომელიც თვალში საცემია. ეს არ უშლის არავის ხელს. თუ არა და თუ დანგრევა მიდის, გადაიხადოს ის, რაც მე დამიჯდა ამის შრომა. მას არ უნდა დავანგრევა, ასე არ არის. ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას ქრისტიან დემოკრატებიც გამოეხმაურნენ. ისინი მიიჩნევენ, რომ კაპიტალური ავტოფარეხების დემონტაჟის შემთხვევაში მესაკუთრეებმა კომპენსაცია უნდა მიიღონ. კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გამოვედით ინიციატივით, იმ შემთხვევაში თუ აუცილებლობა დადგებოდა და თუ სტრატეგიული მნიშვნელობის იქნებოდა ამის დემონტაჟი, აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ბიუჯეტში კომპენსაციის თანხა. საცხოვრებელი კორპუსების ეზოებში ავტოფარეხების დემონტაჟის შემდეგ სკვერების, ხელოვნურ საფარიანი მოედნების და ატრაქციონების მოწყობა იგეგმება. ამისათვის ადგილობრივ ბიუჯეტში წელს 1,000,000 ლარი გაითვალისწინეს. 2011 წლის ბიუჯეტში 48% შეადგენს ინფრასტრუქტურული კუთხით განსახორციელებულ პროექტებს, რაც გულისხმობს ქალაქში საცხოვრებელი სახლების ეზოების კაპიტალურ მოწყობას, სანიაგური არხების ქსელების დამონტაჟებას, საკანალიზაციო სისტემების მოწყობას, სპორტულ გამანჯანსაღებელი მოედნების მოწყობას და ატრაქციონების მოწყობას. რამდენად სწორად მიმდინარეობს ავტოფარეხების აღების პროცესი? აქვს თუ არა ხელისუფლებას დაკანონებული ავტოფარეხების დემონტაჟის უფლება და ეკუთვნით თუ არა კომპენსაცია მათ მეპატრონეებს? იურისტი ავტოფარეხების დემონტაჟის პროცესს სამართლებრივად ასე აფასებს. ადამიანებს, ვისაც აქვს ხელთ საკუთრების დამადასტურებელი საბუთები, მათთვის ასე ვთქვათ, გარაჟების დანგრევა არის ძალიან ისეთი სადაო საკითხი და საჭიროებს ძალიან ღრმა და საფუძვლიან შესწავლას. თუ აუცილებელი საზოგადოების საჭიროება არსებობს, მათ ეკუთვნით ნებისმიერ შემთხვევაში კომპენსაცია. იურისტების განმარტებით, თუ კი დაკანონებული ავტოფარეხის დემონტაჟი მისი მეპატრონის ნების საწინააღმდეგოდ განხორციელდა და მეპატრონემ არც კომპენსაცია მიიღო, მან უფლებების დაცვის მიზნით სასამართლოს უნდა მიმართოს.